მოგესალმებით, ეს რუბრიკა ტრადიციული სამზარეულოა და მე მისი წამყვანი რომან გელაშვილი ვარ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით კომპანია Lady Cupcake-ში, რომლებმაც მოგცეს საშუალება, რომ მოვამზადოთ სააღდგომო პასკა. ჩვენთან სტუმრად არიან გამოცდილი, უпростоრად ჩვენ ვართ სტუმრად გამოცდილ კონდიტერებთან ქალბატონი ნანა და ქალბატონი მანანა, რომლებიც დაგვეხმარებიან პასკის მომზადებაში და გვასწავლიან თუ როგორ უნდა მოვამზადოთ სააღდგომო პასკა. პასკა სააღდგომო სუფრის განუყოფელი ნაწილია, როგორც ასევე სააღდგომო კვერცხი. დღეს მოვამზადოთ პასკა, დაგვეხმარებიან ისევ ვიმეორებ ქალბატონი ნანა, ქალბატონი მანანა და ჩვენ ერთობლივად მოვამზადებთ პასკას ერთ პორციას, რომელსაც შეგდებულად შუაზე ვყოფთ და რათა ორივე მოვამზადოთ. პროპორციებს აგვიხსნის ქალბატონი ნანა და დავიწყებთ მომზადებას. პირველ რიგში რას ვაკეთებთ? ვიღებთ კვერცხს. ვიღებთ 5 ცალ კვერცხს, ხო? დიახ. ანუ რეალურად ამას როდესაც ამზადებთ, ხო, ეს უნდა მომზადდეს ერთი პორცია, გამოდის ერთი პორციისგან 9 პასკა, როგორც ვიცი. ხო, 900 გრამიანი ზომის დაახლოებით ამ ხელა ზომის პასკა, ეს 900 გრამიანია. 900 გრამიანი. დიახ და ჩვენ ნუ გავაკეთებთ ახლა. შევუდგეთ მომზადებას. შევუდგეთ მომზადებას. საერთოდ პასკა არის ცნობილი, რაც უფრო მძიმეა, უფრო გემრიელია, ხო? რა თქმა უნდა, და ნოტიო. და ნოტიოც უნდა იყოს. პასკას მე როგორც ვიცი, ნანა ამზადებდნენ ხუთშაბათს, დიდ ხუთშაბათს და შემდეგ აცხობდნენ უკვე პარასკევ დღეს. ამას ერთდღიანი პროცედურა არ არის პასკის მომზადება, ამას სჭირდება 2 დღე, ხო? დიახ. ჩვენ დავიწყოთ ახლა შემდეგ ეტაპზე აგერ კვერცხი გავტეხეთ. შაქარს, რომელიც არის კილო და 600. ორივე ერთად არის კილო და 600. დავამატოთ შაქარი. მოურევთ კარგად. დავტეხავთ. ზოგი აკეთებს ცალ-ცალკე, სხვათა შორის ცალკე თქვეფავს გულს და ცალკე სილას და რომელი უფრო სწორია, ესე მაინტერესებდა. ჩვენი რეცეპტით ერთად ითქვიფება. ერთად ითქვიფებათ, ხო? იზე პასკა ცნობილია, რომ ნამდვილი პასკა ეს არის ხაჭოს პასკა. დიახ. მაგრამ ნუ ჩვენთან საქართველოში უფრო ეს არის იგივე კულიჩი და ამ კულიჩის ფორმით არის ცნობილი პასკა. თვითონ პასკას აქვს ძალიან დიდი დატვირთვა, ეს არის მარხვის შემდეგ ტკბილი პური, რომელიც გოლგოთის მთის ფორმისაა, სადაც ქრისტე აწამეს და არის სხვათა შორის ესეთი ისიც, რომ ქრისტე როდესაც აღდგა დრეთით, ხო, გამოეცხადა თავის მოწაფეებს, თავის მოციქულებს და პური გატეხა მათთან ერთად და სხვათა შორის ის მოციქულები შემდეგ სხდებოდნენ ერთად მაგიდასთან და შუაში დებდნენ ამ პურის ნატეხს როგორც სიმბოლოს ღმერთთან კავშირისა და ღმერთის სიყვარულის. ეხლა შემდეგი ეტაპი, რასაც ვამზადებთ, ეს გადავდივართ. შემდეგი ეტაპზე ვიღებთ რძეს, ცალკე ამას დროებით ვანებებთ თავს, დიახ. რომელიც არის ლიტრა ნახევარი. ჩვენ ახლა გაყოფილი გვაქვს, მაგრამ თლიანი ჯამი არის ლიტრა ნახევარი. ამას წავიღებთ უკვე ქალბატონი მანანა დაგვეხმარება. დიახ, აგერ. და ვიღებთ აუცილებლად მარგარინს 250 გრამს და კარაქს. დიახ. ჯერ მარგარინს ვამატებთ და შემდეგ კარაქს. და რა მაინტერესებს, იცით რა მნიშვნელობა აქვს, რომ აი მარგარინიც არის და კარაქიც არის. მარგარინი უფრო დიახ. ძნელად დნება და ამიტომ პირველად მარგარინს უშვებთ. კი, მაგრამ აი მარტო კარაქით რო გავაკეთოთ, როგორი გამოვა ეს? მანჩო, დაგვეხმარეთ. ძალიან მძიმე გამოვა. ანუ ძალიან რო არ გამძიმდეს, უფრო ჰაეროვანი რო იყოს, ადრეს სხვადასხვა ძველად ერბოთიც აკეთებდნენ, მე ესეც ვიცი, ხო? ნუ დაგვეხმარებით ამის გადნობაში. ესე იგი, პირველ რიგში ვამატებთ მარგარინს 250 გრამს. კი ბატონო და ამას ვალღობთ. დიახ.
ანუ ეს რო galღვება მთლიანად შემდეგ ეტაპზე უკვე ვალღობთ კარაქს, რომელიც არის ესეც 250 გრამი თუ ცოტა ნაკლები. 300 გრამი. ანუ ზუსტი პროპორციების დაცვა, ხო, ეს ალბათ არის აუცილებელი, რომ გამოვიდეს ძალიან კარგი და გემრიელი პასკა. ახლა ვამატებთ კარაქს, აგერ ქალბატონმა მანანამ ჩაამატა კარაქი, ეს კარაქი რომელიც არის 300 გრამი. 300 გრამი, მეც მოგეხმარებით, ხო შეიძლება მანანა? ესე მოურევთ ნელა და შემდეგ ამას გადავდგავთ და ეს უნდა გაგრილდეს, ხო? აუცილებელია ამის გაგრილება. ამ რძეს შემდეგ დავამატებთ. უნდა გაგრილდეს ეს მასა, ეხლა შაქარს გახსნის მანძილზე. შაქართან. ანუ ამას ვასხავთ ჩვენ წინასწარ უკვე მომზადებულ ათქვეფილ კვერცხში, რომელიც შაქართან ერთად ავთქვიფეთ, ამას ჩავასხავთ. ეს თბილ-თბილი რძე, ნუ შეგრილებული რძე, გახსნილი კარაქთან და მარგარინთან ერთად, უფრო მეტად გაალღობს შაქარს. ჩვენი უკვე რძე შეთქვა საკმარისია. მარგარინთან ერთად უკვე გალღვა, ეხლა წავიდეთ დავამატოთ, ხო? მაგრამ სანამ ამას ვამატებთ, აუცილებელია რომ ჯერ არაჟანი. რამდენი რა პროპორცია არაჟანი რო ეს 400 გრამი. 400 გრამი. ვამატებთ არაჟანს. ისე ვთქვიფავთ 2-3 წუთით. აუცილებლად. ეს საკმაოდ ბევრი ინგრედიენტებისგან შედგება პასკა და საკმაოდ ისეთი იმიტომაც არის გემრიელი ალბათ. მივიღებთ ესეთ ერთგვაროვან მასას. კი, აი ასეთი კონსისტენცია აქვს ჯერჯერობით. ამას რო დავუმატებთ ახლა რძეს, რომელშიც ჩვენ გავალღვეთ მარგარინი და კარაქი, ხო? შემდეგ ეს უნდა დავასვენოთ დაახლოებით 5-6 საათი. ესე იგი თან ვასხავთ, თან ურავთ, ხო? დიახ. ხელს უწყობს შაქრის გადნობას. თბილ-თბილი. დიახ. სხვადასხვის მინდა გამოგიტყდეთ და პირველად ვაკეთებ პასკას. და ალბათ ახლა ჩემი მეუღლე რომ მიყურებს, ამაყობს ჩემით, იმედია არ მომთხოვს სახშიც რომ გავაკეთო ეს. თუ საკმაოდ საწვალებელია, ასე რომ ვისაც ეზარება სახში გაკეთება, შეუძლიათ იყიდონ თქვენთან, ხო? ლედი კაპკეიქში. გამზადებული გემრიელი. საკმარისია, მამლა. საკმარისია. ახლა ვამატებთ საფუარს, რომელიც არის 40 გრამი. მოდით იცით რა ნახევარს მე დავამატებ, დიახ და ნახევარს თქვენ. თლიანობაში 40 გრამია. რომელს თუ ეს ჩვეულებრივი საფუარია, რომელიც ყველგან იყიდება. ნუ სხვადასხვის აქ არაფერი. შეგიძლიათ სველი საფუარიც იხმაროთ. ეს სუმთელი ჩავყარო ჩემთან. ეს რამდენი გრამია? 40 გრამია. 40 გრამი, კი ბატონო. შემდეგ მოურევთ კარგად, რომ გაიხსნას საფუარი მთლიანად. აი ნახეთ როგორია. და ამ მასას ვტოვებთ 5-6 საათით. ამაზე დავდებ. ესე იგი როგორც თქვით, ამას ვასვენებთ, ხო? დიახ. აქვს მნიშვნელობა ამას თბილ ადგილას დავასვენებთ თუ გრილ ადგილას თუ მაცივაში, ანუ ჩვეულებრივად დავდგავთ, ალბათ რაღაცას გადავაფარებთ ნაჭერს და ეს უფრო ამოფულდება, ხო? არა აქვს მნიშვნელობა, სახურავს დავაფარებთ და თავის საქმეს გააკეთებს. უბრალოდ უნდა დაისვენოს. კაი ბატონო. საღდგომო ტრაპეზისთვის აცხობდნენ ერბოზერილ კულირს და ამზადებდნენ ხაჭოს პასკას. კულიჩი, რომელიც ჩვენში პასკის სახით არის ცნობილი, საღდგომო თკბილი პურია, ხოლო პასკა სინამდვილეში ხაჭოს დესერტია. ამ უკადასკნელს დიდი წვალება უნდა და ამიტომ აცხობენ კულიჩს და მას უწოდებენ პასკას. კულიჩი ცილინდრული ფორმის ერბოზელილი პურია. ის წითელ კვერცხთან ერთად საღდგომო სუფრის განუყოფელი ნაწილია, რომელსაც საკმაოდ დიდი ისტორია გააჩნია.
როდესაც იესო ქრისტე აღდგომის შემდეგ თავის მოსწავლეებს გამოეცხადა, მათთან ერთად პური გატეხა. ამის შემდეგ მოციქულები ყოველი ტრაპეზის დროს ხდებოდნენ მაგიდის გარშემო და ცენტრში დებდნენ პურის ნაჭერს, ნიშნად იმისა, რომ ღმერთი ყოველთვის მათ გვერდით იყო. კულირს მოგრძო ფორმა აქვს, რაც სიმბოლურად იმ თას აღნიშნავს, რომელზეც მაცხოვარი ჯვარს აცვეს. ითვლებოდა, რომ თუ იგი კარგად გამოცხვებოდა, ოჯახის საქმე კარგად წავიდოდა. კულიჩის ცომის მომზადებას დიდ ხუთშაბათს იწყებენ. მთელი ღამით ტოვებენ ცომს და წითელ პარასკევს აცხობდნენ. ხაჭოს პასკა კი წაკვეთილი პირამიდის ფორმის ტკბილი დესერტია. ხაჭოს პასკის ფორმა იმ საფლავის სიმბოლოს წარმოადგენს, საიდანაც მოხდა მკვდრეთით აღდგომის სასწაული. ჩვენმა უკვე ამ მასამ, რომელიც შედგება კვერცხისგან, შაქრისგან, არაჟნისგან და ცალკე მოვამზადეთ კარაქი და მარგარინი აუცილებლად და დავასვენეთ 6 საათი. აი ასე საფუარი დავუმატეთ აუცილებლად და აი ასე დავასვენეთ, ასე გამოიყურება ეს. შემდეგი ეტაპი უკვე რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ვუმატებთ მარილს, ხო? 5 გრამ მარილს. 5 გრამ მარილს აგერ. ამას ჩავამატებთ ასე. შემდეგ ვამატებთ 5 გრამ ვანილს. ეს არის ნახევარი კოვზი. დაახლოებით აი ესეთი ჩაის კოვზის ნახევარი ვანილი. ბევრი არ არის სასურველი. კი, ბევრი გაამწარებს, ხო? და ძალიან გემრიელი სუნი აქვს ვანილს. აქაურობა გაჟღენთილია ვანილის და აი ამ გემრიელი სუნები. არომატებით. შემდეგი ეტაპი უკვე რასაც ვაკეთებთ, ფქვილი დავამატოთ თუ ჯერ კონიაკი მოვამზადოთ. ეს არის კონიაკი, ვიღებთ, აგერ ვაჩვენებ კადრში, ეს არის კარდამონი, ხო? ილი ანუ ქართულად. ეს არის მუსკატის კაკალი, გახეხილი. ილი, მუსკატის კაკალი და მიხაკი. დიახ. კი ბატონო. ამას ახლა ჩვენ ვამატებთ კონიაკში. ხო ასეა? ეს რამდენია დაახლოებით? 5 გრამია. 5 გრამი. აგერ ჩავამატებთ. და აუცილებლად შემდეგ კონიაკში უნდა გავხსნათ ეს და საცერში გავატაროთ, ხო? დიახ, რათა არ გაყვეს თავისი პატარა ნაწილაკები. კი არის კარგად დაფქვილი, მაგრამ მაინც დავიზღვიოთ თავი. ეხლა კარგად მოურიეთ, რომ გაიხსნას. კარგად აურიოთ. აგერ ასე. ეს კონიაკი და სუნელები ერთად. ძალიან ცოტა კონიაკი. და ვასხავთ ჩვენს მასაში. საკმარისია, დიახ. შემდეგი ეტაპი არის უკვე ფქვილი, რომელიც არის 2 კილოგრამი და 500 გრამი. და ერთდროულად თან ვიწყებ მე მაგის მოზელვას. რო გაიხსნას საკმაოდ რთული პროცედურაა, მინდა გითხრათ. 6 საათი, მაგიტომაც იწყებდნენ ამის პასკის მომზადებას წინათ ხუთშაბათს და სრულდებოდა უკვე პარასკევს. ნუ რა თქმა უნდა, იჭმებოდა კვირას კიდე. კარგად უნდა გაიხსნას ფქვილი, რომ არ დარჩეს. გაუხსნელი მასა. სხვათა შორის მახსოვს ბებია ჩემი როგორ აცხობდა თონეში. უგემრიელესი გამოდის. უგემრიელეს პასკევს. დღეს რა თქმა უნდა ჩვენ აქ თონე არ გვაქვს ამ სამკოდი დროში. სამწუხაროდ. ამას კონვენციურ ღუმელში გამოვაცხობთ, მაგრამ მე მახსოვს ის ტკბილი სურნელი ცხობისას და მახსოვს რამდენი ხანი ამზადებდა ამ ყველაფერს. მაგრამ ჩვენ დიასახლისებს თავისუფლად შეუძლიათ მოამზადონ ეს სახში. ეს ერთგვარი ასე ვთქვათ რიტუალია სააღდგომო, როგორც წითელი კვერცხის შეღებვა, ეს არის საკმაოდ სახალისო და რაღაც უფრო განწყობას ამაღლებს, იცით, როდესაც ამას გააკეთებთ. სიმართლე გითხრათ, მე ამ პასკას ალბათ ყველა პასკასთან შედარებით გემრიელად მივირთმევ ამ გამომცხარ პასკას, იმიტომ რომ ეს ჩემი საკუთარი ხელით არის საკმაოდ კარგად მომზადებული. გამოვიდით. ვცდილობ, კი.
პასკას კი პირველად ვაწყობ, მაგრამ ბევრი რამე მას გაკეთებული სამზარეულოში, ბევრი კერძი, ასე რომ ეხლა ვამატებთ 300 გრამ მე ოპერატორს მინდა ვაჩვენო, აი დაახლოებით ასეთი ჰაეროვანი, ძალიან ისეთი ცომია, ვამატებთ ქიშმიშს. ამასაც რა თქმა უნდა გადაურევთ. დიასახლისებს შეუძლიათ ქიშმიშის გარდა ასევე დაუმატონ ცუკატების დაუმატონ. ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ ქიშმიშს ვუმატებთ. თორე ფანტაზია დიდია, რა თქმა უნდა, ხო? ესე კიდე ერთხელ გადავზილავთ, რომ ეს ქიშმიში თანაბრად განაწილდეს ცომში. დაახლოებით 5 წუთით მაინც უნდა ზილოთ, რომ ცომიც ამოვიდეს ამ პროცესში, ზერვის პროცესში. მე უკეთესად ვაკეთებ ვიდრე ქალბატონი მანანა, რა სიტყვით განა. ნახოთ რომ გამოვაწყობთ. რომ გამოვაწყობთ, ისი უფრო გებრიელი გამოვა, ხო? დიახ. კაცრი ექსპერტი ხართ თქვენ? კაცრი შეფასებელი ხართ თუ? არა, კაცრი არა ვარ. კაცრი არ ხართ. შემდეგ დავუმატებთ ზეთი. ზეთი ეს არის ჩვეულებრივი ზეთი. ჩვეულებრივი მზესუმზირის ზეთი. არა აქვს მნიშვნელობა, ეს არ არის მაინც და მაინც საჭირო, რომ ზეითუნის ზეთი იყოს, ხო? არა, ნუ ახლა თუ გავაკეთებთ ზეითუნის ზეთი, თუ მჯობესია, მაგრამ ჩვეულებრივი ზეთითაც შეიძლება. დიახ. დავამატოთ, ეს დაახლოებით რამდენი გრამია? ეს არის 100 გრამი ერთ პორციაზე. 100 გრამი. 100 გრამი. აი საკმაოდ ნოყიერია პასკა, იმიტომ ამაში არის რძეც, ამაში არის კარაქიც, ამაში არის მარგარინიც, ამაში არის ზეთიც. იმიტომაც არის, რომ პასკა არის მძიმე თვითონ. მაგრამ რაღაც ერთდროულად მძიმეც არის, ერთდროულად ჰაეროვანიც არის, ნუ აღარ ვიძახი, როგორი გემრიელია. წესით ისე ვიმეორებ, პასკა კეთდებოდა ხაჭოსგან. ეს უფრო არის კულიჩი, მაგრამ ჩვენ ქართველები რა კი არ ვაკეთებთ ხაჭოს პასკას, ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა საქართველოში, რომ ოჯახებში ხაჭოს პასკას აკეთებდნენ, ამიტომ ამას ვეძახით ჩვენ პასკას, ასე ვთქვათ. საკმარისია თუ კიდევ საკმარისია, საკმარისია. ჩემი საყვარელი საქმიანობაა კულინარია. უკვე 8 წელია კონდიტერად ვმუშაობ. განსაკუთრებით მიყვარს სააღდგომო პერიოდი, როდესაც პასკებს ვამზადებ. ყველას გილოცავთ აღდგომის დღესასწაულს. ჩვენი ცომი მზად არის. შემდეგში ვიღებთ ასეთი ფორმის ყალიბს, თუ დიასახლის არ აქვს ესეთი ყალიბი, შეუძლია რომ ნებისმიერი ქილა გამოიყენოს, თუნდაც კონსერვის შენახული ქილა, რომელშიც პერგამენტს ჩააფენს და შემდეგ უკვე ჩაასხავს ამ მასას და გამოაცხობს მასში. ვიღებთ ასეთ, ეს დავდებ სასწორზე. რამდენი გრამი უნდა ჩავასხათ? 900 გრამი. 900 გრამი, ხო? დავიწყებ ახლა მე. მოგეხმარებეთ ცოტა ისეთი. დიდი მადლობა. შემდეგ ამას შევდგავთ ღუმელში. დაახლოებით 50 წუთით 50 გრადუსზე 50 გრადუსზე 50 წუთი რომ ამოფუდეს და ამოვიდეს, ხო? აქ უნდა იყოს და მე უკვე ვიწყებთ ცხობას 900 გრამი აკლია ჯერ აი უკვე არის 900 გრამი ოდნავ მეტი არა უშავს? არა უშავს. შემდეგი ახეთ როგორი კონსისტენცია მე მინდა ვაჩვენო. ძალიან ისეთი ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო კომპანია Lady Cupcakes. და იმედია სხვა დროს cupcake-ებსაც გავაკეთებთ. აუცილებლად. ცოტა მეტი მომივიდა ეს ყველაფერი. და იმიტომ დარჩა ეს მასა. იმიტომ დარჩა ეს მასა. დიახ. ესე დაახლოებით ესეც უნდა გამოვიდეს, ხო 8-9 წალი გამოდის პორციაში. ეს ხომ ნახევარია და გამოვა ზუსტად 9. აგერ მეორე ნახევარიც იქით გავს და საკმარისია ამას ახლა მიგვაქვს ღუმელში. შევდგათ ღუმელში, რომელიც არის 50 გრადუსზე. რომელიც 50 გრადუსზეა. კაი, წავედით ახლა.
ახლა ამას გავთ კონვენციურ ღუმელში ზუსტად 50 გრადუსზე და ზუსტად 50 წუთით. რათა ცომი ამოვიდეს, გაფუვდეს, შემდეგ უკვე მოუმატებთ ტემპერატურას და გავსდით 150 გრადუსამდე. გავიდა უკვე 50 წუთი, ჩვენი პასკის ცომიც უფრო ამოიწია. ახლა ვუმატებთ აუცილებლად ვსდით გრადუს ტემპერატურას და ვაყენებთ 150 გრადუსზე. და რამდენი ხანი დასჭირდება ახლა გამოცხობას? დაახლოებით 40 წუთი. კი ბატონო, ჩვენ დავაყენოთ ახლა ტაიმერი 40 წუთზე. ხო? და დაველოდოთ უკვე 40 წუთი და ჩვენი პასკაც მზად იქნება. იქნება მზად. კი ბატონო. ჩვენი უგემრიელესი პასკა უკვე მზად არის. შეგვიძლია გამოვიღოთ. ნახეთ როგორი კარგები გამოვიდა. მოგეხმარებით ამას უნდა კიდევ ბოლო შტრიხი თუ შეიძლება წამოიღეთ თქვენს. აქეთ დამიდეთ. ამას უნდა ახლა შემდეგ ბევრნაირად აკეთებენ ზოგი ზემოდან ასხავს შოკოლადს. ჩვენ ამ შემთხვევაში მოვაყრით შაქრის პუდრას. შაქრის პუდრას, დიახ. ასე. საკმარისია. ძალიან არა ცოტას კიდე დავაყრეთ თუ შეიძლება თქვენის ნებართვით. ისე უხდება ეს თეთრი ფერი, რომ მოვაყარო აქაც? დიახ, აქეთ დავდებ. კი ბატონო. ისე ვიმეორებ, ზოგი ამას შოკოლადს ასხავს, ზოგი კარამელს ასხავს, ზოგი ჩვენ ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში ვაყრეთ შაქრის პუდრას. გამოვიყენეთ შაქრის პუდრა. კი. და ბოლო შტრიხი უკაცრავად აქ უჯრაში არის დანა. მახსოვს წევან თქვენ რომ შეინახეთ და მე მინდა რომ გავსინჯო აუცილებლად. თუ შეიძლება რომ გავხევ ამას. კი ბატონო. ამაზად. მოვახევ. აუ. ცხელია, ერთ უკაცრავად. ახლავე. მეც ახალი გამოსული ვარ ღუმელიდან. არა უშავს ესე მოვახევ ძირს. და აუ რა სურნელი აქვს ეს ვანილის არაჩვეულებრივი. დიახ. და მაყურებელს მინდა უთხრა, როდესაც პასკა შეიძენენ, ხო პირველი პასკის რაც არის, აუცილებლად უნდა იყოს მძიმე და საკმაოდ სიმძიმე აქვს ამას და ნოყიერი და მე აგერ ოპერატორს მინდა ვაჩვენო ეს უგემრიელესი პასკა ასეთი. როგორ ლამაზად გამოიყურება შიგნიდანაც. ლამაზი ახლა გადავაგდებ ამას. ძალიან გემრიელი. და მე დაუჭრელად გავსინჯავ თუ შეიძლება ამ პასკას თქვენის ნებართვით. როგორია? უგემრიელესი პასკა. ცოტა რა თქმა უნდა რთული გამოსაწყობია, იმიტომ რომ ეს მთელი პროცედურა, ცომა უნდა დაისვენოს 6 საათი, ამიტომ ისე ვიმეორებ ამას ყოველთვის 2 დღე სჭირდება და ერთ დღეს ცომს ზელდნენ, მეორე დღეს უკვე აცხობდნენ და ძირითადად კეთდებოდა დიდ ხუთშაბათს და პარასკევს ცხვებოდა. მე ისევ და ისევ ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ, გადაგიხადოთ ქალბატონო ნანამ, ძალიან დიდი მადლობა კომპანია Lady Cupcakes, ასეთი საშუალების მოცემისთვის, რომ ჩვენ გაგვეკეთებინა ჩვენი მაყურებლისთვის პასკები გამოგვეცხო. მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენი დიასახლისები სახში გამოაცხობენ ასეთ პასკებს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს ტელემაყურებელს მიულოცო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად. კარგად ბრძანებოდეთ. ნახვამდის. მელიქიშვილის გამზი